Cartul Sasanuri Ișuiati Dramebi, Japarianebis Tbiluri Dirhemebi, Pirveli Bagrationebis Bizantiuri Tituliani Versulis Cartuli Sapasebi, Esarasruli Chamunatualia im Numizmaticuri Saganzurisa, Romelica Cartvelos Erunul Muzeum și Inaheba. Soplioși Erterti Saugeteso colecție Isnahuis Sașualeba, Presmedii Isarmumatgen Lepsmiencet, Camupenis Gatsnubagi Golhuri Tetris, Ișuiati Nimushebit Daitro. Dar nu adivinet colchetis colchuri tetrebis ola nominali tetra drachma piroli tipis didrachma meore tipis didrachma da triobolevi rogol piroli gupis trioboli meore da asoebiani trioboli triobolevi esigim ეს სამონეტო სისტემა დამტკიცებულია, რომ ბერძნებისგან არის გადმოღებული, მაგრამ ადგილობრივი მოსახლეობა, რა თქმა უნდა, მზადდება ამ ცივილური მონეტას, ცივილურ იმოცვლის ცივილურ საშუალებას. ბევრი ხალხი დღემდე ვერ იყენებს ამას, რა თქმა უნდა. Expoziția საქართველოს ტერიტორიაზე ფულის მიმოქცევის ისტორიას ძველი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნიდან 1894 წლამდე ასახავს. Როგორც მუზეუმის მეცნიერ თანამშრომლებმა აღნიშნეს, საზოგადოების დაინტერესების საგანი ნომინალების გამოყენების საკითხია. მაია პატარიძე ამ ფაქტს შემდეგნაირად განმარტავს. Ეს არის ბიზანტიური მონეტა, თქვენ ხედავთ მეორე რიგში, როდესაც დიდი აწერია M-ი და ეს M-ი ნიშნავს 40 ნუმიას. ანუ ეს არის უკვე აწერია მას რამდენიანია, ასე ვთქვა. თქვენ ხედავთ, რომ მასზე არის რამდენიმე ესა სიქა დარტყმული. რამდენიმე სიქა რას ნიშნავს? თქვენ იცით, რომ მონეტის გამოსახულება აღებაშდებოდა სიქის დარტყმით, ხო? აი აქ ხედავთ, არის რამდენიმე სიქა. ეს რამდენიმე სიქა სავარაუდოდ ნიშნავს ის რამდენიანია არსებობს მეორე მოსაზრებაც, რომ შეიძლება ეს იყოს წონის მიხედვით, იმიტომ რომ შემთხვევითი ფორმებია, თქვენ ხედავთ, არანაირი ფორმა არ აქვს, რაღაც გაუგებარი ფორმაა, ხო? მაგრამ თუ კი ეს არის შემთხვევა, შეიძლება ეს იყოს წონით, ასეთი მოსაზრებაც არსებობს, მაგრამ თუ კი ეს წონით იქნებოდა, ცოტა მოუხერხებელია, იმიტომ რომ ფაქტობრივად გამოდის, რომ რაღაც სასწორით უნდა იაროს ადამიანმა, რომ ეს ყველაფერი განსაზღვროს. გამოფენაზე რუსუდან დედოფლის დრამა და გიორგი მეოთხე ლაშას უნიკალური სპილენძის მონეტები ცაა წარმოდგენილი. მონეტების გამორჩეულობა კი იმაში მდგომარეობს, რომ წარწერაზე ლაშა გიორგი თამარის ძე იკითხება. ეს არის ასეთი შემთხვევა, მე მგონი მსოფლიოში ერთადერთი შემთხვევა, როდესაც მეფე არის ძე დედისა და არა ძე მამისა. და რუსუდანიც ასევე ასული თამარის მოიხსენიება. როგორც ჩანს, ეს იქიდან გამომდინარე, რომ ბუნებრივად მსოფლიოში არსებობს არიან დედოფლები, რომელთაც შვილები ყავთ, მაგრამ ისინი ყოველთვის ძე მამისად მოიხსენიებიან. აქ როგორც ჩანს, დავითი ვერ გახდა პრინცკონსორტი იყო, ის მეფე არიყო და აქედან გამომდინარე არის ძე თამარის. Როგორც ცნობილია, ნუმიზმატიკის კაბინეტი საქართველოში პირველად ეროვნული მუზეუმის ეგიდით სვანეთის მუზეუმში გაიხსნა. სიმონ ჯანაშიას სახელობის ეროვნულ საცავში დაცული ექსპონატების ნახვა ფართო საზოგადოებისთვის 9 მარტიდან იქნება შესაძლებელი. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სწორედ ეს აღნიშნული გამოფენა ჩვენ გვიყვება, თუ როგორ ვითარდებოდა მე-6 საუკუნიდან, ძველი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნიდან მოყოლებული მე-9 საუკუნის ჩათვლით ქართული სახელმწიფოებრიობა, იმიტომ რომ ბუნებრივია თავისთავად მონეტის მოჭრა, ანუ ფულის მოჭრა, ეს არის სახელმწიფოს პრეროგატივა და შესაბამისად ის თუ როგორ ვითარდებოდა ეს ინდუსტრია, ის წარმოგვიდგენს თუ როგორ ვითარდებოდა ქვეყანა. ეს არის უნიკალური კოლექცია და ძალიან მაღალი რანგის გამოფენა. ჩვენ შევეცადეთ გვეჩვენებინა ფულის მოქცევის ისტორია. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი, რომ მინიმუმ 5 ზარაფხანის არსებობა ცნობილია, 5 კიდევ სავარაუდოა საქართველოს ტერიტორიაზე. ანუ ჩვენ ქვეყანაში ჰქონდა სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი ატრიბუტიკა საკუთარი ფული. ეს არის სერია გამოფენების, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, რომელიც ეძღვნება სწორედ ჩვენ ისტორიას, საქართველოს ისტორიას. ექსპოზიციაზე სულ 3500-მდე მონეტაა წარმოდგენილი. როგორც საცავის თანამშრომლები ამბობენ, გამოფენა გულგრილს არავის დატოვებს.